არიან მხატვრები, რომელთაც გადამწყვეტი არის ის კონტექსტი, რაც ლათინები ეძახდნენ genius loci, ადგილის გენია. ანუ ქართულად ადგილის დედა. ადგილის დედის მომენტი ძალიან ესე პრინციპულად მნიშვნელოვანი არის ფრიდონ ნიჟარაძისთვის. მასთან სამყაროობს სწორედ. არიან ძალიან კარგი მხატვრები, რომლებიც არიან უბიოგრაფიოები. და რამდენიც არ მეცადო მისგან ბიოგრაფია, ძალიან კარგი მხატვრები. სხვა შორის. არიან მხატვრები, რომლებიც სწორედ ბიოგრაფიიდან მოდიან და მათი ბიოგრაფია უკვე არის არტეფაქტი და შეიძლება არ იყოს დადგება ის როცა თვითონ არტისტი იქნება ხელოვნების ნაწარმოები, თვითონ მისი ცხოვრება, თვითონ ალბათ ერთი იშვიათი ავტორთაგანია ავტორს ძალიან ფრთხილად ვამბობ, იმიტომ რომ ავტორად ის ეხლა უნდა იქცეს. შეიძლება კარგი მხატვარი იყო და დიდი მხატვარიც იყო, მაგრამ ავტორი მერე გახდა, თქვა ფიროსმანი. მაინცსა და მაინც ფიროსმანზე ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ სწორებას, ხო, იმიტომ რომ ის არის აი როგორც ორივე ტიპის კულტურის წარმომადგენელია, რეპრეზენტანტია, ტრადიციულიც და უფრო მეტად კიდევ მესამე კულტურისა, რომელსაც ქალაქურ კულტურას ვეძახით. და ეს ფრიდონ ნიჟარაძე მაინც არ ჯდება თითქოს არც ერთ ნიშაში, იმიტომ რომ აკადემიური განათლება მიიღო, აკადემიაში სწავლობდა პირველი პერიოდი ამ დარბაზშია სვეტგამოფენილი, უცნობია რომ ეს ერთმანეთს უყურებენ და ეს სვანეთი მისი ისეთი ორდინარული კარგი პეიზაჟები არის. კარგი ფერწერა, ორდინარული ყველაფერი, მაგრამ 80-იან წლებიდან რაღაცა გარღვევა ხდება. პირველი გაკვირვება, როდესაც უკვე ავედით უჟღულში, პირველ რიგში რა თქმა უნდა არის თვითონ თავად უჟღული. როგორც თვითონ იმეორებს ხშირად, რომ ვერაფერს ვეღარ ალამაზებს. იმდენად მნიშვნელოვანი არის მხატვრისთვის ის მესიჯი, რომელიც უნდა მოიტანოს მაყურებელთან. ფაქტობრივად მხატვრობაც არის და დიალოგიც. დიალოგი მაყურებელთან, რომელიც მოდის, უნდა წავიკითხოთ და არ უნდა ვნახოთ. სანახაობაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვის უფრო საინტერესო გახდა წაკითხვა მისი ნამუშევრის და ის რა ქონდა ჩანაფიქრით. ეს მხატვრობა დროულად გამოიფინა და დროულად დაბინავდა წიგნის ალბომის სახითაც, გამოფენის სახითაც, სილოჯამში მაინც დაბინავების, ფატვის დაბინავების ეს ორი ფორმა არსებობს. მაგრამ თვითნასწავლი არ ყოფილა. ვიღაცები ასწავლიდნენ, მაგრამ საბოლოო მაინც თვითნასწავლად დარჩა. თვითნასწავლად, იმიტომ რომ არანაირად არ მიიკარა ეს კანონიკური და ეს არტისტული პროფესიონალური ესე ვთქვათ რეჟიმი და არ შეიძლებოდა რომ იმ რეჟიმის ჩაწერილიყო და რაც შეეხება იმას რომ დღეს აღარ მოდაში არის ყველაფრის გამოცხადება ნონკონფორმიზმა და ასე შემდეგ და ამ შემდეგ ის ნონკონფორმისტი კი არა ასეთი იყო და ეს აქავთ გავარდა სხვაგვარად არ ძალმიცო. 20
ძალიან ბევრ ფიქრებს აღიძრავს ეს. სტუდენტობის პერიოდში ძალიან ყველასგან გამორჩეული და განსხვავებული იყო. მან აკადემია კი დაამთავრა, მაგრამ იმდენად თვითმყოფადი იყო შინაგანად, რომ იმ აკადემიურმა ოსტატობებმა მას ზეგავლენა ვერ მოახდინა და ის მაინც თვითმყოფადობა ბოლომდე შეინარჩუნა. საოცრად განათლებული კაცი იყო, რამდენიმე ენას ფლობდა, ძალიან ფიქრიანი და კაცრი სახე ჰქონდა, რომ შეხედავდა, იმ თასაგავდა რა მწვერვალებს, მყინვარ წვერებს, თუმცა ჩიატანის კაცი იყო, მაგრამ ძალიან ღირსეული და ამაყი. სტუდენტობის წლები იყო აკადემიაში, მაგრამ მაინდა-მაინ არ მოსწონდა ეგ, იმიტომ რომ შემზღუდესო ფაქტიურადო, სოციალისტური რეალიზმითო. კი რაღაცას ასწავლდნენ, ეს ფაქტი არის, მაგრამ ჩარჩოებში ჩასმა, მაგრამ ვეღარ შეძლეს. მაგრამ არ აღიარებდა ამ აკადემიას და თავის თავს თვითნასწავლს ეუბნებოდა. მე აკადემიამდე უკვე ვიყავიო მხატვარიო. მახსოვს ეგეთ რაღაცას რო ეკითხებოდა, ვინ გასწავლა? მე უშქულმა მასწავლაო ხატვა, ამას ეუბნებოდა სოფელმა. რო ეკითხებოდით, რომ აი ეგეთი რაღაცა ცოტა სხვანაირი ნახატები რო არის, სად ნახე ეგ? მე მაგას ვხედავ. ხო, ერთხელ ვნახავ, ორჯერო აღარ დავხატავ, მაგრამ მესამე თუ ვნახეო კიდევ, მაშინ ვხატავ. ჩვენ ხელს უშლიდით, იმიტომ რომ გვეგონა, რომ რაღაც არა ჯანსაღი, არა კარგი იყო ეგ ნახატები და რატო ხატავ? ვეუბნებოდით, რომ პეიზაჟები დახატე. ხატავდა ამებს და ეგეთი რაღაც. მაგრამ ქონდა სახში. იმიტომ რომ ანგარის უწევდა, რომ ვინმეს არ ენახა იმ პერიოდში სხვას. სოფელში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, იქედან ჩაქონდა ცენტრალურ სოფლამდე. ხო და ხიდზე გამოფენდა ხოლმე რამდენიმე ნახატს, რასაც ჩაიტანდა, რომ ვინმეს ეყიდა. ხო, ანდა ეკლესიასთან მიიტანდა. აი ეგეთ და გამოფენაზე არა, მერე ბოლოს გამოუფინეთ სახლში. ერთად და აი ჩემი გამოფენა ეგ არის. ვისაც უნდა ნახოს. და მხატვრები ძირითადად თამაშობენ მხატვრებს. აი ფრიდონიშრაძესთან მხატვრებს სხვამისთვის არ უხეშად რო თქვა არ ცხელად და ამიტომ მათი საქციელიც არა შეუსაბამო არის აი
კონტექსტისთვის, რასაც მხატვრული ცხოვრება ქვია. ისინი არასდროს არ შემოდიან ამ მხატვრულ ცხოვრებაში. დავიწყე სხვანაირად ამ ჩაწტომა იმ რაღაცეების, რაც არ ვიცი ქონდა, არ ვიცი მე მგონია რომ გავიგე. მოგეხსენებათ გზა, ეს ყველაფერი მაინც არ არის ადვილი, თუმცა ისიც გამიკვირდა, არაერთი ტურისტი ვნახე იმ 4-5 დღის განმავლობაში, რომელიც საიდან იკვლევდა იქ მიმავალ გზას და როგორ ჩნდებოდა იმ სახელოსნოში, ამანაც ძალიან გამაკვირვა. რა თქმა უნდა, გამამყარა კიდეც ამ ჩემ გადაწყვეტილებაში, რომ საზოგადოებას ეს თემა დაინტერესებს და უფრო ისე უნდა გავაშუქო, უფრო პროფესიულად. და ძალიან უცნაური ადგილი არის უშუალოდ ბატონი ფრიდონის სახლი. თითქოს მად მთავრდება, ბოლო სახლი არის. შემდეგ ლამარიას მონასტერია და იმის იქით არაფერი არ არის. არაფერი უშუალებელი შხარას გარდა. უცებ ვერ ხვდები, უცებ, როდესაც შედიხარ სახელოსნოში, მის ოთახში, სახლ-მუზეუმში. ვერ ხვდები სად აღმოჩნდი. ნელ-ნელა ხვდები, რომ თითქოს ერთგვარი სიზმრებია. ერთი ადამიანის, რომელიც აი აქ ცხოვრობდა. კაცობრიობის დასალიერზე ამ უშუალებელი მონსტრის შხარას გულისხმობ, აი მთის ქვეშ. ჩემი მოვალეობა იყო გადამეღო რეპროდუქციები მის ნამუშევრებზე. და ვიცი, რამხელა პასუხისგებლობა სწორად გადმოსცე. მხატვრის ნამუშევარი შემდეგ სტამბას, რომ დაიბეჭდოს ზუსტი ასლი. ამიტომ განათების მთელი სტუდიის წაღება მოგვიწია თან. მოკლედ აი ესე ნამგზავრები რომ გადმოვედით და გადმოვიტანეთ ყველაფერი, აღმოჩნდით მოულოდნელ სამყაროში, ესე რომ ვთქვათ. ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა რეალურად იმ ნახატებმა, იმ ნამუშევრებმა, რაც იქ დაგვხვდა. დრო გქონდა ძალიან ცოტა. რეალურად რო გადამეღო მთელი მისი კოლექცია, ის პერიოდი, რაც იქ უნდა გავჩერებულიყავით, არანაირად არ ყოფნიდა. ამიტომაც მომიწია მთელი ღამეც მუშაობა და მახსოვს აი სადღაც უკვე ღამის 2 საათი არის. გამოვედი გარეთ და საიყო მოწმენდილი. შხარაზე ზღურბლები არ იყო და ეს ჩვენი galaktika, ირმის ნახტომი, ესე ლამაზად იყო შხარადან. და მივხვდი, რომ შეუძლებელია რეალურად ბოლომდე შეიგრძნო ბატონი ფრიდონის შემოქმედება, თუ არ ხარ უშუალოდ იქ ნამყოფი, თუ არ იცი მისი ბიოგრაფია. ძალიან ბევრი ნახატია იმ წლიდან, რა წელსაც ვიყავი სტუმრად ფრიდონ ნიჟარაძესთან 2007 წელს. უცნაური შეგრძნება თითქოს ახდენილი ოცნებასავითაც კი არა, იმ პატარა ოთახიდან, სადაც მთელი ყველა კედელი სავსე იყო ნახატებით, ახლა ვხედა უკვე აი ასე გამოფენილს ამ ნამუშევრებს. ძალიან დიდი ხანი მესაუბრა. ძირითადად თვითონ საუბრობდა. რამდენიმე საათი გაგრძელდა ჩვენი შეხვედრა. ნამუშევრებზე თითქმის არ უსაუბრია. ძირითადად მის საკუთარ მისტიურ, ეზოთერიულ გამოცდილებებზე, აღმოჩენებზე, დასკვნებზე საუბრობდა. თითქოს აი ეს ერთგვარი შეტყობინება უნდა გადმოეცაგით შთაბეჭდილება დამჭა ყოველ შემთხვევაში. ამ შეხვედრის შემდეგ ძალიან დიდი ხანი ყოველთვის გაოგნებით ვიხსენებდი ფრიდონ ნიჟარაძეს.
და ყოველთვის უშგული სვანეთი მის სახელთან ასოცირდებოდა. ვიყავი და უბრალოდ სვანეთში ჩასულმა აღმოვაჩინე ერთი გამორჩეული, გენიალური ადამიანი. ალბათ იმ გარემოში, იმ დროში დაბადებული ადამიანი, თან გენიოსი, ზუსტად ასეთი უნდა ყოფილიყო, როგორიც არის ფრიდონ ნიჟარაძე. თვითონ რო ენახა ეს გამოფენა ახალგაზრდულ ასაკში, ჩემი აზრით გაუხარდებოდა. ძალიან გაუხარდებოდა. ხოლო ბოლო პერიოდში პირველი გამოფენა მოესწრო კიდევაც, მაგრამ რაიმე განსაკუთრებული ემოციები არ ქონდა. გულში ალბათ უხაროდა და ეგეც გაუხარდებოდა. მით უმეტეს, რომ არა მარტო ჩარჩოებში ჩაისვა, არამედ კატალოგი იქნა გამოცემული მისი ნახატების, არაჩვეულებრივი, რისთვისაც რა თქმა უნდა დიდ მადლობას ვეუბნებით. ჩემი და ჩემი ოჯახის სახელით, ვინც ეს გააკეთა. მე რა პერიოდიც მახსოვს, ის უკვე ხატავდა და მოზრდილი იყო, ის 8 წლით იყო ჩემზე უფროსი. მახსოვს, რომ ძალიან მოუსვენარი იყო და სულ ხატავდა, რაც მოხდებოდა და როგორც შეძლებდა. კედლებზე თუ რა ვიცი, მიწაზე, თოვლზე თუ რის საშუალებაც მიეცემოდა, იმ წუთში რაღაცას დახატავდა. ოჯახში რა თქმა უნდა მუშაობდა და მამას ეხმარებოდა. შეშის დამზადება, თივის დამზადება, საქონლის მოვლა, ეზოს და ყანების შემოღობა, ხვრნა, თესვა, ყველაფერი. მაშინ კი თითქმის ყველა ოჯახის შემოსავალია. ეგ იყო, რასაც დახნავდა და მოიწევდა. და საქონელი. და ამაში ყველა ბავშვი ჩართული ვიყავით, მაგრამ მით უმეტეს უფროსები. და ეს საქონლის სადგომი მაჩუბში, იქ დაიბადნენ მამა ჩემის და დედა ჩემის თავის მამის სახლში. სულ ბავშვობაში პორტრეტებს ხატავდა, პეიზაჟებს, ფანქრით. ხატვარი იყო ამოსული ქალბატონი ბელა ბერძენიშვილი თბილისიდან, სახატავად იქ. და იმან გაიგო და ნახა ფრიდონის ნახატები და ჩემი თვალით ვნახე, რომ თავისი მოლბერტი, თავისი საღებავები აჩუქა ამას. მე ბედნიერი კაცი ვარ, იმითი რომ ცხოვრებამ შემახვედრა ფრიდონს. მე რომ მივედი სამხატვრო აკადემიაში, მოსამზადებელ კურსზე, ჩემს გვერდით იჯდა ფრიდონი. ხელმარჯვნივ ფრიდონი იჯდა, ხელმარცხნივ გოდერძი ხუცაიძე, ჩვენი გარდაცვლილი მეგობარი, ძალიან ნიჭიერი კაცი, ისიც ძალიან ღრმა კაცი. რაღაც საერთო ენა გამოვძებნეთ და ეს იყო 1966 წელი, 66 წლიდან მოდიოდა ჩვენი მეგობრობა. ხატვრებთან რა თქმა უნდა ურთიერთობდა, საერთო საცხოვრებელშიც ერთად იყვნენ. და თავიანთი ის სამეგობრო წრე ყავდათ, რომლებიც ერთმანეთს უგებდნენ. და ჰქონდა ძალიან დიდი საუბრები ხოლმე. ეს საუბრისას ერთხელ საუბრობთ, რომელიღაც პარკში ვიყავდა გამწვანებასთან, ფოთოლი მოვწყვიტი ასე და რომ საუბრობთ თან ამ ფოთოლს ხევ რაღაცა ისე ვწყვიტავდა. მეორეთაც რომ წავიღე ხელი და რატო
რატო წვითავ ესეც ხო ცოცხალი არისო გამიგე შენი ერთობიო და ის ცოცხალიაო მითხრა სტუდენტობის პერიოდში ენასთან დაკავშირებით გამოვიდნენ მთელი ახალგაზრდობა უნივერსიტეტი და აკადემიის სტუდენტები ძალიან აქტიურობდნენ ბუნებრივია ფრიდონი ჩვენ მაშინ ჟანრი გვითრევდა ამ სიყვარულში ეროვნულ ნაციონალურ საკითხებზე ბევრს საუბრობდეს ხოლმე და ფრიდონი ძალიან აქტიური იყო იმ პერიოდში და ალბათ ამოარჩიეს სტუდენტები დაცეს ამ ფრიდონს ხელი და ფსიქიატრიაში ამოაყოფინეს თავი რომ მივედი ხედავ ეს ფრიდონი შეშუპებულია რაღაც ეტყობა იმდენი ფსიქოტროპული წამლები უკეთეს თუ რაღაცა და ის კამფეტები რომ მიუტანე სტუდენტობის პერიოდი იყო და მაშინ რა მქონდა რა კამფეტებიც მივადექი და ისიც ამანტყობებს ჩამოურიგე ეზოში გამოვედი ხო და ჩუმად რომ დაველაპარაკე გოდერძის ფრიდონი მესკი რაც ხა რაღაც უცნაურად იქცევა ის ესეთი ვერ არის მე მაინც მესმის მეუბნეო 13 დაშორებით ჩურჩულით უთხარ გაიმეორა ერთ-ერთზე ყველაფერი იმდენად გრძნობიარე იყო იმ პერიოდში რაღაც რა თქმა უნდა დიდი წლები დაჭირდა იმას რომ იმ მდგომარეობიდან გამოსულიყო მაგრამ რომ დაამთავრა აკადემია წავიდა თავის უშგულში სკოლაში ასწავლიდა და იქ მუზეუმში თუ ვინმე სტუმარი ჩავიდოდა იმ სტუმრებს ფრიდონის გარეშე იმ მუზეუმს ვერ გაგხსნიდა სოფელს უყვარხარ მეთქი ასეთი კითხვაც ამაგდა უყვარ ვარ თუ არ უყვარ ვარ ეგ არ ვიციო მაგრამ როცა რაღაც ეროვნული საკითხია ყოველთვის მოდიათ ჩემს სახლთანო და შენ მაინც გითხარი როგორ მოვიქცეთო და აი მუზეუმთან დაკავშირებითაც ფრიდონმა დასვა საკითხი რომ აი ეს განძეულობა ფუჭდება კოროზია უჩნდება ხატებს და ჩვენ არა გვაქვს ადგილზე საშუალება რომ უმკურნალოთ და გადავარჩინოთ ეს განძეულობა და იქნებ თანხები გამოგვიყოთ რამეო არავინ რა თქმა უნდა ეს ყურთან არ მიიტანა მუზეუმმა შეჩივლა ფრიდონს რომ არა გვაქვს ჩვენ ამის სახსრები და საშუალებაო და ესაო თუ გამოყოფა არისო მოსკოვში უნდა ჩახვიდეთო და კულტურის სამინისტროს თხოვოთო 3000 იმას ესხეო მითხრა რა ადგინდა ფრიდონის უნდა ჩავიდეო და რუსებს აქვთო წამლებიო რომელიც ასე იგი ამ ხატებს ხეში ჭიაროა და რამე შეყავთ ეს სპეციალური სითხე და ამ კოროზიას აჩერებს და გარდა ამისა ზემოდან მერე სპეციალური სითხები არის იცით წლობით რომ რაღაც ფენა ჭუჭქედება ის გასაწმენდა ჩავიდა და ჩამოვიდა და ის ფული როგორც მივეცი პაჭკით ისე აიღო და დამიდო რა არის მეთქი არ იყავი რუსეთში ვიყავიო მაგრამ ისინი არაფრის გამკეთებლები არ არიანო შეგვპირდენო გამიგე რომ ჩამოვალთო და უმკურნალებსო და შე როგორ ფიქრობ ჩამოვლენო მართლაც არ ჩამოსულა ფრიდონმა იცი რა უთხრა ეს განძი რო არის აქ ეს სამი სოფელი ემიტომ ვართ აქ დარჩენილი ამ მწვერვალზეო თორა ბარში რომ მეტი კომფორტიაო და უკეთესი ცხოვრება მაგით ჩვენთვის ეს განძი რო არის აქ ემიტომ ვართ ჩვენ აქაო თორა მაშინ ჩვენ ჩამოვალ და სანეთ დაიცლებო
ჩამოვიდნენ უცხოელები, ფრანგები, ცოლ-ქმარი, ხო და თან ახლდნენ ისა თარჯიმნები. ხო და მოვიდნენ ფრიდონისთან. ის ზამთარი იყვნენ ჩვენთან სახლში. ხო და სოფელზეც და ფრიდონისზე ძირითადად გადაიღეს ეგ ფილმი უშკული. Sa différence avec les autres s'est développée peu à peu. Il a eu une cassure après l'armée. Mon frère Pridon a eu vraiment du mal à supporter sa vie militaire. C'est là que sa haine du communisme est née. J'ai beau lui expliquer que c'est fini, l'Union soviétique, mais il me répond qu'il en existe encore, qu'il les entend respirer tout près. მაგრამ ფრიდონიმ ნახატები არ აჩვენა იმათ. ნაწილი რაღაც ნახატების აჩვენა. იმიტომ რომ ეგ თავისებური იყო რაღაც გარკვეული კონფლიქტი. ვეღარ შეეწყვნენ ერთმანეთს. Je vous considère tous comme coupables. C'est pas très gentil de dire ça, mais je dois le dire. J'en suis même arrivé un jour à vouloir me tuer parce que je ne pouvais pas tuer les autres. Je crois qu'à ce moment-là, je suis arrivé jusqu'à la folie. Je me souviens. Mon frère m'a empoigné au cou et m'a poussé. J'étais très mal. À cette époque, moi aussi, j'étais alcoolique. Je haïssais le monde dans lequel je vivais. Mon frère m'a fait enfermer dans un hôpital psychiatrique. Il l'a regretté après. Mais il était obligé. Il n'a pas pu supporter mon état. ირონება იყო. აი, თავისი დგომით, სიარულით, თავისი განვლილი ისტორიით. კაცრიერი ქონდა ისეთი, რომ ძალიან კარგი ადამიანის ჩანს, რომ პირველად ჩემმა მეუღლე სახლში მეწვია მე და რომ გავაცანდა, მაგრამ რომ წავიდა მითხრა ისევ ცოტა მაშინებს ისეთი უცნაური არისო და ისეთი სახე აქვს. და უფრო მეტი დეტალი აღმოვაჩინე, რომელსაც ესე ერთი შეხვედრით გადაღებისას ვერ ვაფიქსირებდი. ფაქტია, რომ უნდა გესმოდეს. სვანურიც უნდა გესმოდეს. რომ რაღაცნაირად თლიანად აღიქვა აი ეს ერთგვარი სიზმრები. ეს მარტო კაცობა უშკულის დასალიერში და ის ტვირთი რეალურად რაც ბატონ ფრიდონს აღებული ქონდა თავის თავზე. სანთელივით დადნა თანდათანობით ამ ქვეყნისა და იმის ფიქრში და ვარამში, ჩემი აზრით. ხო და ეგრე იყო და ბოლოს რამდენიმე თვით ადრე მითხრა, მოდიოდა მითხრა, რომ სიკვდილიო, მკვდებიო. მე ვუთხარი ფიდო ჩვენ ყველანი მოვკვდებით მეთქი, მაგრამ ჯერ არა მეთქი. ხო და არაო. ეს არ მიიღო ჩემგან, არაო, ხელი გააკნიეს. გაიარა და ნუ რამდენიმე თვეში
გარდაიცვალა კიდევაც. აი ფრიდონ ჟარაძე აქ მოხდა ამ გამოფენაზე და რაღაც სხვა კონტექსტი შეიძინა მისმა მხატვრობამ, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ მხატვრისთვის ეს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მაინც იმ ადგილის გენიას, სადაც ის დაიბადა. მიბრუნება იმ ძირებთან ეს ძალიან პრინციპული როგორც კი ამას მსაჯულის როლში და გაიწყებ მის გასამართლებას ან გამართლებას, უნდა გაუგო. ეს გაგების მომენტი არის ძალიან ძნელი. შენთვის უნდა გაარკვიო მასთან ურთიერთობა. ამით არის საინტერესო. პასუხები არ არის.